Bohart Mego Plebo, Bohart Janze da Magrat. Moklet dres gadavts vitek ide akhali video chavtsero sajmelze. Da ganakhot ide es protsesi, rasats uaketeb khome. Ar gegono tro es specialnost uaketeb khla, imito ro martla ise vikvebebi, anu khalkhma itis khome ra ese. Tamise bulat specialnost uaketeben videos gulistvis, mara me ara. Ne video gusta, vakete ese vcham martla ese vikobe. Dres davchit akhali danit. Ახალით რა, ანუ იმ დანით არა, რომელსაც ვჭრიდი, ისაც მაქვს, მაგრამ გავსინჯოთ ეს დანა როგორ ჭრით. ეს არის Gerberis Prodigy. კაი დანაა, კაი სანაპირო დანაა. ხო, კომენტარებში გაინტერესებდათ, ესე იგი, რაში ვხარშავ, ანუ როგორ ქვაბში ვხარშავ და ამასაც განახებთ ბარემ. ესენი ახლა ისე დავყარე, რომ მეთქი ბარემ აქედან ავიღეთ. აი ეს არის ქვაბი, რომელშიც ხარშავ, მეგობრებო. აი ეს ქვაბია. მულტი კუკერი ქვია, რომელიც ესე იგი, რომელსაც აქვს რაღაცა კნოპკები, რომელზეც წაიკითხავთ, ესე იგი, რისი მოხარშვა გინდათ. ძალიან ადვილი სახმარია, სხვათა შორის, ანუ აქ ყველაფერი აწერია. და ადვილი მოსახმარია რა, 20 წუთში ხარშავს ყველაფერს აბსოლუტურად. Ravi, ეს არის და ეს რა, იღება აი ესე. ესე იღება, ესე ამოდის შიგით ქვაბი, ანუ ქვაბი რა ეს თვითონ ეს რაღაც და ჩვეულებრივ ანუ რასაც გინდათ იმას გააკეთებს რა, ანუ ყველაფერს აკეთებს რეალურად ძალიან სწრაფად და თან ძალიან გემრიელი გამოდის, სხვათა შორის ყველაფერი გაკეთებული ამაში. ჩვენ ეს ქვაბი დაგჭირდება. ამას გავუშვი ქვევით. Da, da, uitați-vă, da? Nemboni, voi la perișe guzliat, da, uitați-vă, ca te pasați, ca se scoate șoris, uz de pome, sa te zgâre te pasați, mi-o mai unul ceamă, e hada, ab sa mușa o za ghide, voi la varienci, ghinda, ghinda normal uri cueba, gemrie li cueba, rogo, sahși, a sit hoazera, e se tu. Ghinde bagaret napi din ragațebi, asa șem de grea, გინდა რომ რაღაცა იყოს ისეთი განსაკუთრებული გემრიელი, ესე ვთქვი რა. ხო. Soko, დაბალ კალორიული, ძალიან კარგია, ძალიან გემრიელია. ყველაფერს უხდება რეალურად. ეს მითხეს, რომ გარეცხილიაო და არ უნდაო გარეცხვაო, იმიტომ რომ ბახან იმაში დევს უკვე გარეცხილია, გამზადებულია. და მე ვფიქრობ, რომ ამას მაინც ხალს გადავალებ, ეს წამი დავასტოხებ ჯულია. Ხო, გადავავლეთ ალი მეგობრებო. მოკლედ აი ესე ძირზე იქნება ეს სოკო. არაფერი ისეთი არ გავოვიდა მაინც, არის უჭიანი. რაც ცელოფლებში დევს ყველა ვარიანტი, ანუ არის გარეცხილი რა. ხო და ეს ვაკეთებთ. მოდი მე ბარემ ქვევით სოკოსთან ერთად ხორც ჩავყრი, ყველაზე კარგი ვარიანტი იქნება ეს. აუცილებლად გვინდა აი ეს ტიპი, მეგობრებო, ხორცი. ძალიან კარგი ხორცი, რომელიც აქტიურად მთელი ჩვენი ამ დიეტის მუღამია. ესე გავამშრალებ ახლა ამ ხორცს, მოვაჭრი ცხიმებს, რაღაცებს, სელოფანი გაგვის. აი ესე ავათლი ახლა ამ ცხიმებს, მეგობრებო, რაც არ ხარ, იმიტომ რომ ჩვენ ცხიმები არ გვინდა. და ბავშვებ პირდაპირ ვაფშე რა სჭირის გაიტანაც. Chance kargi. Zan khel kheli mas vaqri ra ese. Zan. Ai. Khel khenas. Romelits ari ese igi
ცოტა ხელი ფენა იმის რომ ცხიმის ხო ეს რაღაცაა ხოხის ცხიმი რაღაცა პატარა ცხიმებიც კი რო კონდეს არ გვაწყობს არანაირად მეგობრებო ამ ხორც თავისი ცხიმი მაინც ექნება და თქვენ მაინც მიიღებთ თქვენ ცხიმს ნაჯერ ცხიმებს ესე ვთქვათ მე ესე იგი კომენტარებში მომწერეს რომ ჯვარი მოიხსენიო და ვიხსნი ვიკიდებ ისერზე რომ თქვენ ნერვები არ მოგიშალოთ ჩემმა ჯვარმა ვიღაც ვიღაცეებს თორე ახლა სუპონას ხო არ სუპონაზე ხო არ მოხდებს ვისაც მოგიშლებათ ნერვები იმისთვის ვიხსნი რომ თქვენ არ მოიშალოთ ნერვები და დათქმეთ სხვა რაღაც კინოს მურშით ამ პატარა ციხნებს ავაჭრი და გემრიელად იმასთვის არ ამხია კუბიკებად დავჭრი ალბათ რა ეს ხორცი ესე იგი იყო ფასდაკლებით მეგობრებო იმიტომ რომ ერთი დღე რო რჩება ვადის გასვლამდე ანუ რაღაცა ვადა აქვს არ ვიცი რამდენიმე დღე აქვს ვადა დახზე დადებიდან ესე იგი მე ერთი დღე თუ ორი დღე რო უნდა გავუვიდეს ვადა ანუ ფასდაკლებას უკეთებენ ანუ გაფრჩებული ხორცი არ არის რაღაცა პრობლემა ხორცს არ აქვს სუნი რამე რომე არ აქვს არაფერი უბრალოდ ფასდაკლებით არის რა რატომაც არ ვიყიდო ფასდაკლებით ხორცი თუ ვიცი რომ ცუდი ხორცი არ არის ხო ანუ ამოწმებ წინასწარ და ვიღაცა მარტო მიწევს ამერიკაში ხავდა ფასდაკლებით ხიდლო ფასდაკლებით ხიდლო ხორცო მე მორი მოვაჭე რატო გადავიხადო მეტი როცა შეიძლება გადავიხადო ნაკლები და ის რაღაცა თანხა მოახმარო სხვა რაღაცას ჯამთელობას არაფერი არ ჯობია მაგრამ როცა ვიცი რომ ამ ხორცი ნორმალურია არ ნერვიულობ ფასდაკლებაზე მეგობრებო რა და არანაირი პრობლემა არ არის არანაირი პრობლემა არ წარმოადგენს ფასდაკლება ესე იგი ხორცზე თუ ვიცი რომ ხორცი ნორმალურია ხორცი მეგობრებო საერთოდ არ აქვს ცხიმი ესე ვთქვათ თუ აქვს რამე ცხიმი იმასაც ვაჭრი და შეიძლება ვატირე აა ესე რა ვიცი მეგობრებო რა ტრაილერშიც ცხოვრობთ საჭმელსაც ვაკეთებთ მოგეწონებათ შეგიძლიათ მოიწონოთ ვიდეო კომენტარი დამწეროთ რაღაცა რომ კარგი ვიდეოა ვისაც არ მოგეწონებათ დაწერეთ არ მოგწონთ რომ ცუდი ვიდეოა ასე ვაკეთებ ცუდს ისაც დაწერეთ რომ გავითვალისწინო და მეორედ აღარ გავაკეთებ პროცესზე თავისი მუღამი აქვს. ამ პროცესსაც თავისი მუღამი აქვს. იმიტომ რომ საჭმელს იკეთებ რეალურად შეთვის გემრიელად
მეტი არაფერი. Ეხა ეს ხორცი იყო სულ $8. Პატარა ცხიმიანი ხორცი არ უნდა. $8 ხორცი იყო მთლიანად დაახლოებით $35 გაჟდა მე. Და ეს საჭმელი მეყოფა, ეს პროდუქტი მეყოფა დაახლოებით 5 დღე. Ჩვეულებრივად ძალიან ბევრია რა, ცოტა არა. ხორცი ხდება, ესე იგი სტაფილოს ზევიდან. Არა, ხორცი ხო დავაყრი ჯობია ჩემ სუნელებს. აი ესე. Рахმარი. Сами მეგობრებო, გავაჩერებ. Კაცი დგას გარეთ. მოკლედ. აი ესე დავაყრი ახლა ამ სუნელებს, მე მეგობრებო. აი ესე გემრიელად. ბევრს ბარემ. ამ სუნელებში ესე იგი არის შრალი ხახვი, შრალი ნიორი. აა მახსოვს რაღაც სუნელები ჩავყარა ერთმანეთში, მაგრამ ძალიან გემრიელი. ეს მარილია. Მეგობრებო, ბევრ მარებს ვაყრი. რომ ძალიან კარგია. ხო, ამას ზევიდან ახლა მოვაყრი სტაფილოს. ესე ვჭრი ხოლმე ამ ცელოფანს. აი ესე დაახლოებით. აი ესე მეგობრებო. ამას ახლა ვაყრი შეიძლება რაღაცა. ხელით აი ესე გავანაწილე. აი ერთ სალი შავი არ მოვაჩინე. აი კიდე იქ აი ესე გავანაწილებს კაპიტოს. სტაფილო უხდება ხორცს. უზბეკებს უყვართ სტაფილო იმაში. ფლავში. ხოდა ესე ხორცი ზევიდან ფენას ამას გავაყრი. და ამას ესე რატო ვაჭრი? აი ეხლა ესე გადავკეცავ ამას, მეგობრებო. და აი ესე შევკრავა. Zero. გამოიღებ მერე. Zero დაქვს და ვიხმარებ. ხო, ამას მინდა ეხლა მე აი ეს რო გავუკეთო რა. ამას რა ქვია თამავს? ამას რა ქვია, თო დამავიწყდა, აი ავაკეთე დამავიწყდა. ვარ გავთავოს აი. ცოტას გავთვლი. ეს რატო ვიყიდე? იმიტომ რომ რაღაცნაირად მომენატრასავით ამის იგემო რა. წინა ვიდეოში ვილაპარაკე აჯაბ სანდალზე და აჯაბ სანდალში უკეთებდა ხოლმე დედაჩემს და ამ გემრიელი. ეს ცოტას გავთვლი რა, ეხლა ამის თავი არ ვიცი ხა რა შეიძლება ას არ შეიძლება რა. რაღაცა არ ვენდობი. რა ქვია რა, ჩანდაბა ქვია ამას დამოვიწყდა. რა ქვია, რა ქვია და აიცი რა ქვია. სკლეროზი მაქვს. ქართული მავიწყდება ბოლო. ქართული მავიწყდება. მადგასაც ქვია რა. ამას ქვია ხაბახი სხვა არის ხო? ამას ქვია სასაცილოვანი უპატიებელი რაღაცა რა გაიჩენ. სხვა შევინახო ზედისთვის. არ შეინახე.
Badrigean. Badrigean. Cam așa se face. Ușaus, ara ușaus. Hai să ne oprim. Amis calorii are, როგორც მახსოვს 20 თუ 25 კალორია 100 გრამზე ბადრიჯანის. Და სასარგებლო მაინც და მაინც არ არის, ესეთი სასარგებლო არ არის როგორც სხვა რაღაცეები, აი ესე თქვა რა. ამაში ახლა რა ჩამეტევა? ალბათ აი ბროკოლი მინდა ძალიან რომ დავაკავო და ბროკოლს დავახი. Რა ჩაეტევა ახლა? ჩავალაგებ დანარჩენს შევალაგებ მაცივარში მეგობრებო. Tavaria horții gaucete. Tavaria horții gaucete, da? Stapi. Zbolo periodia. Stapi da horții bagat. Ufteba e tmanet, ce mi demune baș. Da. Micropro Gabrieli, unac geme vides. Care ți-o arnă, care ți-o arnă, care ți-o arnă. Ce se mi-e fost? Nu-i ce ucer, araperi arac se mi-e arac. Araperi arac. Se mi-e de la araperi arac, pe o prebu, am dau ibridele. E sa ți mă uhte, bă, dă, mă grem, ara ușa. Bă, bă, dau achete, zec. Zau, mă, au, ara, s-o arnă, au, Amidori, uecioeli, da, cinca, uecioeli. Mecoprebo. Esari sour creamy. Esari cam așa de bădă, ghetul ce-ați face. Ah, ce mi... Vezi, sclerozis dregoac, mecoprebo. Ura trebuie să nu mă accept. Arajan. Sour creamy, ese e cineva arajani America și pe aia zi la țari aia zi zupit ea, a credeam da gamă pizca da am gembrielie, spata șoris ornairia, ese tia, es ari light ianu, am as chimiac naclebi ese patra ari me ornairi is pro gembrielie, arat pa unda metit chimi da gis or dolaram de, luc maxus Amidori luar dau acea lehă șansă iar Amidori să pierzi ca o ațile cu uiciuri Ami să pierzi să ne rog de ara mac Adgan Aliziane Cu el la pers absolut urat Amidom Dau an ara și Să pierzi cu ușca Ai chiar un video gama bună de Chemi sclerozit. Video s-a dat avat zero sclerozit de organ. Magali. Sclerozit de organ, fel ca un cenci. S-a dat avat zero. Ძალიან უხდება ყველაფერს. Ძალიან, ძალიან უხდება. Ამიტომ უყურეთ ბოლომდე არ გადართოთ. Ახლა პამიდორი უხდება ყველაფერს. Pamidori, მეგობრებო 1 2 3 4 5 ცალი პამიდორი მიყიდე 3 და 50 დოლარად. $3 და 50 ცენტად.
განსხვავებით ასეთ გეკვით ახლა მე. Ia gurtul, să vei bubre bubre, tu ai niam gare și ceat de stat. O ar maga, tu ar ceva miți ea. Vei de arăt ce. Miori nu ar tau ar mai masă să miori ea. Ar ahali miori mai zoar. Sus, hva arit. Tu la gata ar moge zone, bat mitchare. Om ce este? Rogor gama uva storo. Es video. Sajmer sa ceheba. Midaro ihos kargi video. Harishiani video midaro gama uvides. Ro sasia mono ihos ure. Ese gama rogor archeven. Rogor archeven video. Arat mena nahi. Ese deben, danas zevidan da atrebin. Gamodis ai eseti gachletili satso davlinio. Mara ircheva ra ese tvat da. Anu tavis ircheva gamodis darcheulnio ese gachleti. Ai ese megobrebo gavaketot chvens magis dedas. Uarapres gadmobre. Sakai pot ircheva. Ce unii gamodise, tan li se gamodiso eu n-ați îndepărat. Uaf, ce mi? Nime dimă ca ai video gamodito, aici n-am vreo hedat, ce-mi taus? Ce mă trebuie ale buri camerii tu ire, da? Oda? Ahot? Media cargi gamova, mai la vari, sudit ro gamova, mai in zaude. Doro. Ce ule privi, ce ule privi, schorebit. Dar rogor, rogor, schore zi, ul schoreba si ise vire, pe se poate, da? Da. Imedi macro, ven segre, gesmit, rogor vire. Asta de panura, am video si ise. Araperi zedmeti, araperi ragața განსხვავებული განსხვავებული ragața აზრებიან განსხვავებული მნიშვნელობა არდებს ამ ვიდეოებში. Ამიტომ იმედი მაქვს რომ მოგეწონება. Უბრალოდ იმედი მაქვს რომ გაიგებთ. Sajmer ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ მე, რა ესე ვთქვა, რა ანუ სუ დიეტებს ვაკეთებ, დიეტებზე ვარ, სუ ვცვლი კვების რაციონებს და სუ ვაკეთებ ისე რომ არ მომწინდეს ერთი და იგივე საჭმელი, ესე ვთქვა, რა. არ მინდა რომ ესე იგი ეს ერთი кайფი მაქვს, ესე ვთქვა, სამუშაოსთან მიმართებაში. Შედარებით ერთი სია, ერთი სიამოვნება აქვს, საჭმელია და მინდა რომ ისე ვიკვებო რომ ანუ თან ვიკაითო რა ესე ვთქვა. Ხოდა იმედი მაქვს რომ ვენც მოგეწონებათ ჩემი кайფით. Ჩემი кайფით ვენც მოგეწონებათ.
Samușaoeps, Americași esegi. Traileri samușaoeps, taerha. Magrat, megobrebo. Sami tria gacherebuli var. Kentucky, Kerzotki, Cincinnati's. Kuevit, TA Kuya, benzin gaz amart satus. TA itargneba, ukhsoret, abbreviatura, ese vtkvat. TA ari, rogorc Travel Centers of America, ra? Travel Centers America, este tot așa. Cartul a trecut. Poate, ha, fi zâr, mi-a pus. Ha, fi ari zâr, e gimbrier. Mai trebuie un altceva. Ha, fi ar. Pamidori, ai bomba. Am dat cumertma si e gargot megoblevo. Visat sa shuale baraga. Elementarul sa ce mi scrie vis. Cumertma. Mopset imdeniro. Auze gata ghiu de tupela peri. Rastuken. Tindat. Tavarie jamteli hota. Tupela peri gamova. Am de niat am ian ian, la visat am isașuale pe țara, că arată să fie pe care. Zalien Samtuharo, Samtuharo. Magram, cu el am tot arogava că tot, im halhistuis, da vei hmarot, Zalien Kangi, magram, cine tot a gamut tot de asta. Aia este megobrebo. Poplet. Ragața gaua pe tete. Am asa fa daua sau ce-mi balsamicos. Balsamico. Aia este megobrebo. Este zaan uhteba, sasca ulgemo sa zlebs. Vitumete dieta zero har, anu, cu ela peri gemrieli e ci dieta zero har. Ragața ragața eps, mai ți modificireba tirteba, da? Da. Ideea da va. Princip și Daphne spotoli ce e. Tu Daphne spotoli am asa. Arbiți ca zici. Egali da egra. Esa ce ha zed meti gau că terat gau că te princip și au că te pomi am asa se tera la seps. Marili. Tavari marili gau care. Poste un ceau care. Am asum de echipa, n-aș fi oameni pe țară. Oba! E gobre bo. Este auzi țară sa tușeps. Este n-aș fi oameni pe țară. Am as ce ne sem zolebi. Ai se pe țară. Ai se. Ar uiți cu ăla e grea că tu stuară mare. Am de nimic n-aș fi. Mă dăm lipta ale metro. Ad biliard ai ca o snagă. Hovar maga. Khoda. Amas ekhla gavasutav, kargat. Ai zari chveni saqmeli, megobrebo. Amashi ekhla blomat kaloria imto gamovaro. Khortsi kimchli ari, magram daakhloebit 100 gram khorts aqs, ese daakhloebit 200 10 ara bodish. 170-dan 200 kaloriamde gaachnia rogoria khortsis
ცხიმოვნება, ესე თქვა, შეიძლება კუნთი იყოს, ანუ მთლიანად ჭლე იყოს, მაგრამ იყოს ცხიმიანი. კუნთშიც არის ცხიმი, ესე თქვა. აა დაახლოებით ამ ეს ხორცი იყო 1.5 კილო. 1.5 კილო სიტყვაზე რო ვთქვათ, ანუ 500 გრამი დაახლოებით 700 კალორია და პლუს 1-400 კალორია რა. 1100 კალორია, 1200 კალორია ვთქვა მთლიანად. კაი, ჯანდაც 1500 იყოს. 1500 კალორია ეს მთლიანად. ეს უნდა მეყოს 2 დღე. უნდა მეყოს, ა, მეყოფა 2 დღე რა დაახლოებით. დღეს საღამოთი შევჭამ, ხვალე მთელი დღე და ზეკ დილით და შუა დღეს შეიძლება მეყოს. ამასთან ერთად შეიძლება ბოლო კიდ შევჭამო, შეიძლება რაღაცა სალათაც გავაკეთო ისეც. აა კიდე რაღაცები იყიდება მეგობრებო, რომლებიც არ არის ძვირი, ესე ვთქვათ, Walmart-ში, აქ სადაც ჩვენ ვიდეოები გვაქვს ამ მაღაზიასთან დაკავშირებით. აა ესე იგი პროტეინ ბარებია, ოღონდ უნდა დააკვირდე ძედრო შაქარის შემცველობა არ ქონდეს, ანუ შაქარი საერთოდ არ ქონდეს დამატებული რა. და კალორიით არ იყოს 200 კალორიაზე მეტი. ერთ ჭამაზე 200 კალორია, აი 500-ზე რა. და დღის განმავლობაში, ანუ ვისაც არ არის ძვირი, ეს დოლარი ნახევარი ის 2 დოლარი. Walmart-ში ყველაფერი იაფია რა. და აა ეს არის და ეს მეგობრებო რა. დიდი არაფერი. ეხლა ეს ჩაი თუთქება კარგად. მერე ამოვიღებ და მივცემ გემრიელად. აა ესე იგი შევჭამ. ვინც ჭამთ, ესე იგი ღმერთმა შეგარგოთ, ჯანზე იყავით, მაგათი იყავით. მადლობა რომ იყურებდით მეგობრებო.